Ara marto Magdalena, tken gerchi ikneba Edisheri. Edisheri chem megobaria da chota sheileba. Kherpulits ipos, magra saarchevno kampania da unda vtkva. Es ari zalya kargi da zalya magari adamiani. Chveni 4 is ari eseuli shvili. Da garda amisa man ekha zalya didi gamotsileba miigo am sakmianobi da is ari aratsheulebri menedjeri da. Tken nakhavt rogori rayonis gamgebeli geqolebats da rogori tkveni soplis majoritari geqolebats. Chven ekha es chventvis ar ari marto archevnebi. Me, ძალიან გულწრფელად გეტყვით ერთ რამს. Მე ამ არჩევნებს უყურებ როგორ ახალი ეტაპის, ახალი ცხოვრების დასაწყისს სამეგრელოში, საქართველოში და განსაკუთრებით ჩვენს მუნიციპალიტეტში. რატო? იმდენად კარგი ადამიანები მოდიან ხელისუფლებაში, ეს იქნება, ну, რაღაცა ახალი ოაზისი და ახალი ეტაპი ჩვენი კუთხის ისტორიაში და დაუჭიროთ ამას მხარი. 2012-ში გმირები ვიყავით. Ყველანი, როცა დაუჭირეთ ქართულ ოცნებას და იმედი გამოუცხადეთ მას. Და იმედი შევხედეთ ქართული ოცნების მოხალხეს. გმირები ვიყავით საპრეზიდენტო არჩევნებზე, როდესაც ხარი დაუჭირეთ, ეხა დარჩა მესამე ეტაპი. ეს ეტაპი არის მთავარი და გადამწყვეტი ეტაპი. ვენდოთ ქართულ ოცნებას, ვენდოთ ეს შეხედულება, ვენდოთ მაგდალინა გოგოს. ყველაფერი იქნება მერწმუნე ძალიან კარგად. ძალიან მაგრა იქნება და მე ხა ერთ ესე ტექნიკურ დეტალსაც მივაქცევდი ყურადღებას, ჩვენ როდესაც მივა არჩევნებზე იქ დაგვხვდება სამი ბიულეტენი. ყველგან იქნება, ყველა უბანზე იქნება თითოეული ამომრჩეულისთვის, თითოეული ადამიანისთვის სამი ბიულეტენი. პირველი ბიულეტენი ეს იქნება ადგილობრივი მაჟორიტარის ბიულეტენი. თქვენ შემოხატავთ 41 და თქვენ აერჩევთ მაგდალინა ტოტოს. მეორე ბიულეტენი ეს იქნება პარტიული ბიულეტენი. თქვენ შემოხაზავთ ნომერ 41 და ეს იქნება ქართული ოცნებისათვის ნდობის გამოცხადება. მესამე ბიულეტენი ეს იქნება რაიონის გამგებლის ბიულეტენი, თქვენ შემოხაზავთ ნომერ 41 და თქვენ ნდობას გამოუცხადებთ ედიშერ თოლო რაიონს. ანუ დაგვრჩა ერთი რამე გასაკეთებელი. 15 ივნისამდე უნდა ვიყოთ აგიტატორები, მხარდამჭერები ამ ადამიანების, მეზობელს, ახლობელს, მეგობარს ყველას უნდა უთხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია ახლა ქართული ოცნების გამარჯვება და ერთობა. უნდა უთხრათ 15 ივნისს მივდივართ. სამჯერ შემოხაზავთ 41 და იწყება ახალი ეტაპი ჩვენი კუთხის, სოფლის, ქალაქის თემის ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა, მე მეც არ ეს მეც და როგორც თქვენ და ჩემმა ოჯახმა ისე ყოველდღე ჩართვის ყველამ გავიარეთ ახალი დაპირებები, ახალი შემოთავაზება, ახალი ლამაზი ფილმი, ბანერები და ყველაფერი. ჩემთვის სამწუხაროა ყველა მიდენა არ მიცნობს, რომ გარკვეული მიზეზის და გამო რომ მე არ მივდენია ბანერებით, არ მივდენია შეპირებებით. Sahne gaketebia sunteți o casă de care თავარი არის სიმართლე, მე ჩემ თავს არ ვაკაცებ, რომ რაღაც პრობლემებზე გელაპარაკო და ლამაზი დაპირებები დავტოვო. მინდა მწარე იყოს სიმართლე და მწარე იყოს შეკითხვა, ვენ გამივიღო და რეალური პასუხი გაქცევა. რა გაკეთდა ზუგდიდში? სოფლის პროგრამით ბევრი რაღაც გაკეთდა და ბევრჯერ ჟურნალისტებისგან არის შეკითხვები გაწმენდები მოსახლეობას. მოსახლეობას პირდები ერთ რაღაცას. ადამიანურ მიდგომას პირდები და ადამიან მიდგომაში და ერთი დღეობაში არის გზაც, არის წყალიც და არის ყველაფერი კარგი რაც ეხება. მეგჭირდები? ბორთაძე. მეუდო ჯგუშიას გინუღასე, კაზგასე ჯგუშია. მეუმა. მეუმა გირა.
Mu probleme are, cum ți-i arătă? Cum ți-i arătă, mu probleme are? Ma vorit medie să aromat gane, nu doar. Ne var medie să aromat gane. Mici gușii să aromat gane liba. La tot fi greu, tot mici gușii să aromat gane liba. Da, tu unde astru mase, icos mașini. Ma romi cos, asta era problema. Meru am dat, meru dagi astru. Ne var provocatorii, gamu matri, tiki dan gamu mi coane da ket. Ne var provocatorii, mami smi oi ca de aket. Romeli caru, a cui ați? A cui amit care? Provocatorii mei, bă! Ce rată uge, frate, ia cu ea! Rată cu ea! Gavarda uge, mă bar pe din sarumat gândi de uge! Ra probleme, amit care, ra cu ea! Pe în sacă limit care! Ce rată uge, mă!